მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. არჩევნებამდე ზუსტად 2 დღე დარჩა და დღეს ჩვენ ბორჯომში წინა საარჩევნო გარემოს შევაფასებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია ბორჯომში ევროპული საქართველოს პარტიის და შტაბის ხელმძღვანელი ბაქარ შირაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სამწუხაროდ გადაცემაში მონაწილეობაზე უარი გვითხრეს ბორჯომში ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების წარმომადგენლებმა, მათ ეს მოუცვლელობით ახსნეს, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა წინასაარჩევნო გარემოზე ვამზადებთ გადაცემას და ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისგან ვღებულობთ უარს გადაცემაში მონაწილეობაზე. ბატონო ბაქარ, როგორია წინასაარჩევნო გარემო ბორჯომში? ფაქტობრივად დასრულდა, ერთი დღე დარჩა არჩევნებამდე, როგორ შეაფასებით? მოგესალმებით, მადლობას მოგიხდით, გადაგიხდით მოწვევისათვის, მივესალმები მსმენელს. რაც შეეხება ჩვენი საარჩევნო კამპანია ჩავატარეთ სრულყოფილად, მაქსიმალურად შევძელით და მივახციეთ ყველა სოფლებში, მაგალითად რამოდენიმე სოფელში არაერთი შეხვედრა ჰქონია, არაერთი გაცნობა. ძირითადად ჩვენი შეხვედრები იყო კარდაკარის პრინციპით. ყველა სოფელში მიხვედით, ბატონო ბაქარ? კი, ყველა სოფელში მივედით, ყველა სოფელში შევხვდით ამორჩეველს. ამორჩევლის განწყობა არ კეთილგანწყობა დავით ბაქრაძის მიმართ, ჩვენი საპრეზიდენტო კანდიდატის მიმართ. რაც შეეხება დარღვევებს, რა დარღვევები ფიქსირდება ბორჯომში, ან საერთოდ თუ ფიქსირდება წინასაარჩევნო კამპანიის წარმოების პერიოდში? დარღვევებს რაც შეეხება, გეტყვით პირველ რიგში, რაც არის ეს დარღვევები, ეს არის პლაკატები, ფაქტიურად არ ჩერდება, გაკრული არა გვაქვს, უკვე ჩამოხეული არის. დიახ, თუმცა ალბათ მხოლოდ თქვენი საპრეზიდენტო კანდიდატის დავით ბაქრაძის პლაკატებს არ ეხება, ალბათ ეს ჩამოხეული მუნიციპალიტეტში ხდება. არა, ჩვენ პლაკატებზე არ ვიზახე, მარტო პლაკატებზე. ზოგადად სხვა კანდიდატების პლაკატებიც ჩამოხეულია, გაკრული არ არის უკვე, პლაკატები ადგილზე არ არის. კონკრეტულად პიროვნებებს ვერ დავადებთ ხელს, ამან ჩამოხია, ამან ჩამოხია, მაგრამ საერთო ჯავში მიყავართ იქამდე, ვისაც ინტერესი აქვს, რომ ეს პლაკატები არ იყოს. რაც შეეხება ამ არჩევნებზე სახელმწიფო რესურსის გამოყენებას, სახელმწიფო რესურსი არის ის, რომ IP-ების თანამშრომლები, საბიუჯეტო ორგანიზაციის თანამშრომლები არიან წარდგენილი კომისიებში. რამდენად დიდია მათი რაოდენობა, ანუ საბიუჯეტო ორგანიზაციების წარმომადგენლების რაოდენობა რამდენად დიდია ადმინისტრაციულ საარჩევნო ადმინისტრაციებში? ამაზე საუბრობს ბატონი ბაკურიც, გელაშვილიც, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ბორჯომში. კი, კი, საკმაოდ დიდი არის საბიუჯეტო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ზუსტი ციფრი 10 გითხრათ, ნაკლები იყოს, მეტი იყოს, 20 გითხრათ, ნაკლები იყოს, მეტი იყოს. სუსტიც არ დავასახელებ, მაგრამ საკმაოდ არის საბიუჯეტო ორგანიზაციის წარმომადგენლები. როგორ ფიქრობთ, რას შეცვლის ეს რეალურად კენჭისყრის დღეს და რა როგორ შეიძლება იქონიოს ამან გავლენა შედეგებზე არჩევნების? მოგახსენებთ, ეს თავისთავად დაინტერესება თანამშრომლის, ის თანამშრომელი, რომელიც ასე ვთქვათ, ზედმეტად კიდევ დასაქმებულია, ის ვალდებულია, რომ იზიდოს გარშემო ხალხი. ასევე ვაწყდებით ჩვენ და შევხვდით ესეთ სიტუაციებს, რომელიც სალომე ზურაბიშვილის შეხვედრაზე პედაგოგები და მასწავლებლები მოიყვანეს. ეგ ის დიახ, თუმცა ერთი რასაც მინდა ხაზი გავუსვა, როცა სალომე ზურაბიშვილი წინასაარჩევნო შეხვედრებს მართავდა რეგიონში, ბორჯომში მისი შეხვედრა არ ემთხვეოდა სამუშაო საათებს. ანუ აქედან გამომდინარე შედარებით, როგორ ავთქვათ, თავისუფალი იყო ამ თვალსაზრისით გარემო და ნებისმიერ საჯარო მოხელეს შეეძლო, რომ დასწრებოდა შეხვედრას ბუნებრივია. თუმცა პედაგოგები არ არიან საჯარო მოხელეები, უბრალოდ საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებულები არიან ესენი. რა თქმა უნდა, თავისუფალი. ეხლა ჩვენ შეიძლება მხარემ თავი იმართოს იმითაც, რომ აი თუნდაც ის კომისიაში დანიშნული IP-ის და CP-ის თანამშრომლები
დაუშვებელობაში არიან. კი ბატონო, კანონი არ არღვევს ამას, უქმე დღე იყო შეხვედრაზე და თანამშრომელი არ იყო. აი თანამშრომელი ნებით ნამდვილად არა, მანდ უნდა გავოს 4-ზე, რომელიღაცა სოფლიდან ცენტრს აშორებს 40 კილომეტრი და 60 კილომეტრი, ახლა თავის ნებით ნამდვილად არ მოვიდოდა და არ მოვა. სამშრომლო ტაქსებით მოჰყავდათ ეს ადამიანები, არა მხოლოდ ბორჯომში, არამედ სხვა მუნიციპალიტეტებში და მათი ნაწილი მსუბუქი მანქანებითაც იყო მასული შეხვედრებში. ეს უკვე მიგვანიშნებს იმაზე, რომ კეთილნებით და თავის ნებით არ არის ეს პედაგოგი მოსული და არის დავალება მაგალითად ბაღის დირექტორია თუ სკოლის დირექტორია, რომ მივდივართ უნდა წავიდეთ სალომეს შეხვედრაზე. ეხანა თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მათის შეხვედრას ესწრებიან, მაგრამ შეხვედრას ესწრებიან ძალით, ძალდატანებით და არასურვილის მიხედვით, ბატონო ბაქარაძე? რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობის დავალებით მოგეხსენებათ ჩვენი პირობებში საქართველოს ისედაც გაღატაკებული ქვეყანა და მცირედი შემოსავალი აქვთ ხელფასი პედაგოგებს და დამოკიდებულები არიან ამ ხელფასზე, სხვა გზა და გამოსავალი არ აქვთ. უნდა წავიდნენ, რაც მითითება აქვთ და როგორც აქვთ დავალება. ეხა ბორჯომში სულ ამ დღეს ბორჯომის მერიაში შვებულებაში იყო, მერიიდან შვებულებაში იყო 12 თანამშრომელი. საერთო ჯამში კი საარჩევნო პერიოდში შვებულებით მერიიდან მხოლოდ სარგებლობს 34 თანამშრომელი. თქვენ ხართ საკრებულოს დეპუტატიც, იცით მერიის მუშაობის პრინციპი უკეთ, როგორ მუშაობს თვითმმართველობა, რამდენად ბევრია 34 კაცი საერთო ჯამში წინა საარჩევნო პერიოდში იმისთვის, რომ დავშოთ თუნდაც რაღაცა სამუშაო პროცესს მერიაში დავშოთ შეექმნეს რაღაცა პრობლემა. რა თქმა უნდა, 34 თანამშრომელი ერთდროულად და საარჩევნო პერიოდში, რომ ეხლა ალბათ რაღაცა მონაცვლეობით გადიან ესენი შვებულებაში, მე ამ წუთში არ მიდევს ნამდვილად განრიგი, ვინ როდის გადის და ბრუნდება სამსახურში, თუმცა ხა საერთო ჯამში წინა საარჩევნო პერიოდში, ანუ 29 აგვისტოდან 28 ოქტომბრის ჩათვლით შვებულებით სარგებლობს 34 ადამიანი. და 34 ადამიანი უკვე ბევრი არის. რა თქმა უნდა, ეს ისევ და ისევ მეყვართ იქით, რომ არჩევნებისთვის მობილიზაციისთვის და კომისიაში დასაქმებისთვის გამოიყენონ ეს კუთვნილი შეხვედრა და მოახმარონ არჩევნებს და არა პირად მაგალითად მართლა დასასვენებლად დაისვენონ, ხო, შეხვედრა ყოველას აქვს შეხვედრა იმისთვისაა, რომ გარკვეულ პერიოდში დაისვენონ. ბატონო ბაქარ, საინტერესოა თქვენ თუ დაგიფიქსირებიათ ევროპული საქართველოს წარმომადგენლებს ბორჯომში რაიმე დარღვევა, დავუშვათ რაზეც განცხადებით მოგიხდენიათ რეაგირება და განცხადებით თუ დაგირეგისტრირებიათ საოლქო ორგანიზაციებში, ან არ ვიცით, ნებისმიერ სხვა ორგანიზაციაში, სადაც შეიძლება მსგავსი ტიპის საჩივარი შეიტანა. არ, მსგავსი ტიპის დარღვევა არ დაგიფიქსირებია. არ ყოფილა, რომ ვთქვათ, ახლა წინა საარჩევნო გარემო მაგალითად ჩემი კამპანიის პერიოდში ხელი შემშლელი ნამდვილად არ ქონდა, როგორც წინა არჩევნები გამოირჩეოდა და დევნით ნამდვილად არ ყოფილა. ეხლა შეხოთაშორის ზეწოლაზე არსაუბრობენ ოპოზიციის წარმომადგენლები ერთეული შემთხვევების გარდა, მაგალითისთვის ირაკლი ბარძიმაძემ, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, გვითხრა, რომ შედარებით მათ წარმომადგენლებზე უფრო მეტია ზეწოლა, მაგრამ რამდენიმე მაგალითიც მოგვიყვანა, როდესაც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერის სახლში ჩხრეკაზე შევიდნენ, ანუ მსგავსი ტიპის შემთხვევები არ ფიქსირდება ბორჯომ ის მუნიციპალიტეტში და ამ თვალსაზრისით თქვენ ამბობთ, რომ არის საარჩევნო გარემო უფრო უკეთესი გასულწლებთან შედარებით. რა თქმა უნდა, ნამდვილად ზეწოლა არ ყოფილა, არანაირი მუქარა წინა წლებთან შედარებით, თავისუფლად ყველა სოფელში, ასე ვთქვათ, თვალთვალის და დევნის გარეშე მიმდინარეობდა ყველა შეხვედრები. ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ახანც ოპოზიცია ვარ, რომ ყველაფერი დავაბრალოთ ხელისუფლებას და ამ მხრივ ყველაფერი ნორმალურად ჩაიარა წინა საარჩევნო პერიოდი, თუმცა რაც ვახსენეთ ჩვენ ეს პლაკატები იქნება თუ ეს სახელმწიფო რესურსი, მაინც მცირედი რაღაც შეიძლება კანონით არ იყოს დარღვეული, გაწერილია ყველაფერი კანონიერად, მაგრამ თუმცა ტენდენცია არის ასეთი. მაინც მეყავართ იქამდე ამ სიტუაციებს, რომ სახელმწიფო რესურსის გამოყენება არის. დიახ,
თითქმის ყველა პარტიის წარმომადგენელთან ვსვამ ამ შეკითხვას ჩემს გადაცემაში, რადგან ეს არჩევნები გამოირჩევა პარტიების და კანდიდატების სიმცირით რეგიონში. მოგახსენებთ ახლავე რას ვგულისხმობ, დღემდე არცერთ მუნიციპალიტეტში რეგიონის არ გამოჩენილა ახალი ოპოზიციური პარტია, ანუ ფუნქციონირებდა მხოლოდ ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის ოფისები ოპოზიციური პარტიებიდან მუნიციპალიტეტებში და ასია ახლაც. გასულ წლებში, როდესაც სხვადასხვა არჩევნები ტარდებოდა, ორი კვირით ადრე მაინც სხვადასხვა ოპოზიციური პარტია დავშვათ ხსნიდა ოფისს, იწყებდა მუშაობას და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ძირითადად წინასაარჩევნოდ შეხვედრებს მართავდა სამი საპრეზიდენტო კანდიდატი რეგიონში: ქართული ოცნება, ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა. და გუშინ უკვე გამოჩნდა კიდევ ერთი პრეზიდენტობის კანდიდატი, ბატონი თემურ შაშიაშვილი. მხოლოდ ის არის ამ სამი კანდიდატის შემდეგ, რომელმაც გადაწყვიტა, რომ დავუშვათ შეხვედროდა ადგილობრივებს, გაეცნო მისი საპრეზიდენტო პროგრამა და ასე შემდეგ. რითი ხსნით თქვენ ამას? ანუ არ სჭირდებათ, როგორ ფიქრობთ, რეგიონში ხმები? არ აქვთ ამისი რესურსი? როგორ ფიქრობთ, რა არის ამისი მიზეზი? სხვის მაგრად ნამდვილად არ შემიძლია რომ გიპასუხოთ ამ კითხვაზე. შესაძლებელია იყოს ისიც, რომ არ აქვთ რესურსი და არ აყავთ ის ელექტორატი, რაიონული ორგანიზაციები არ არის პარტიის, ასე ვთქვათ, მუშაობა მარტო საარჩევნო პერიოდში არ უნდა იყოს, უნდა იყოს პარტიის რაიონული ორგანიზაციას უნდა ყოველთვის უნდა მუშაობდეს და უნდა მუშაობდეს. ეს განაპირობებს იმას, რომ არ აქვთ ელექტორატი, არ აქვთ სხვადასხვა პარტიებს, არ მუშაობენ. რა არის იმის მიზეზი, რომ არ ყავთ ელექტორატი? ეს რთულია, ანუ ძნელია რომ ყავდეს ოპოზიციურ პარტიას მხარდამჭერები რეგიონში, თუ როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? ეს უკვე არის ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრი, რომ თვითონ პარტია უნდა მუშაობდეს, უნდა ფუნქციონირებდეს. მარტო არჩევნების დროს არ უნდა ახსენდებოდეს ხალხი თითოეულ ლიდერს და მარტო არჩევნებისთვის არ უნდა აქტიურდებოდეს. თუნდაც ის, რომ არასარჩევნო პერიოდში შეხვდე მოსახლეობას და ხალხს დააინტერესო, არ აქვს მნიშვნელობა პარლამენტში ხარ წარმოდგენილი თუ არა ხარ, სისტემატიური ურთიერთობა უნდა ქონდეს. პარტია მართლა უკვე ისეა, რომ გამოჩდებიან, რამოდენიმე მეორე 4 წლით დაიკარგებიან. უნდა ჩანდეს ის პარტიის ლიდერები იქნებიან თუ თვითონ პარტია, ყველა რაიონული ორგანიზაციები უნდა იყოს და ხალხთან უნდა იყოს მუშაობა. და ჩვენს ახლა საქართველოში 200 რაღაცა პარტია არის დაფუძნებული. თუმცა ამ შემთხვევაში ჩემი შეკითხვა გულისხმობდა ძირითად საარჩევნო სუბიექტებს, იგივეა და მაგალითად გირჩის პრეზიდენტობის კანდიდატ ზურაბ ჯაფარიძეს, დათოს დავით უსუფაშვილს, თუნდაც შალვას ნათელაშვილს. გასაგებია, რომ მათ არ აქვთ ოფისები, თუმცა ბუნებრივია შეეძლოთ ეწარმოებინ ეს წინასაარჩევნო კამპანია, ჩამოსულიყვნენ რეგიონში, გაემართათ შეხვედრები, შეხვედროდნენ ადგილობრივებს. შალვა ნათელაშვილის არჩევნო კამპანია მიმდინარეობს. ბორჯომში იყო ნათელაშვილი, ჩვენ ქონია ამისი. თუ არა, არ ვიცი. ეხ პრეზიდენტობის კანდიდატი. პრეზიდენტობის კანდიდატი იყო თუ არა, არ ვიცი, მაგრამ საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს. ეხ როგორია ხალხის განწყო, ხალხში განწყობები? თქვენ ფაქტობრივად სოფელ-სოფელ დადიხართ, კარდა-კარდა დადიხართ, დღის განმავლობაში ხვდებით ძალიან ბევრ ამომრჩეველს. როგორია მათი განწყობები? განწყობები პირველ რიგში მოგახსენებთ იმას, რომ თუნდაც რამოდენიმე ისეთი პიროვნება, რომელიც ხარდამჭერი იყო ოცნების, ქართული ოცნების და სახელისუფლებო გუნდის, არ გულისხმობ აქ წევს, უბრალოდ ხარდამჭერი, რომელიც მიდიოდა და არჩევნებში აფიქსირებდა მის აზრს ქართული ოცნების სასარგებლოდ, ამ კანდიდატის მიმართ აქვთ პრეტენზია და გაღიზიანება. ანუ ოცნებას უჭერენ მხარს, მაგრამ კანდიდატია მათთვის მიუღებელი, ამას გულისხმობთ ხომ? არის სიტუაციები, მოგეხსენება ჩარშანდელი წინა მიმდინარე წლის საკრებულოს არჩეული ხალხის მიერ საკრებულოს თავმჯდომარეს გადაყენება და ხალხის აზრის წინააღმდეგ წასვლის შემდეგ ხალხიც უკვე, ასე ვთქვათ, განხიბლულია ქართული ოცნების მიმართ. ანუ განაწყენებულები არიან მართველი გუნდის მიმართ ამის გამო ბორჯომში.
და დადებითი განწყობა არის დავით ბაქრაძის მიმართ. იქ საინტერესოა თქვენი მოსაზრება ბოლო პერიოდში გავრცელებულ ფარულ აუდიო ჩანაწერებთან დაკავშირებით. რაღაცნაირად პრაქტიკად იქცა უკვე, როცა არჩევნებამდე, მთავრობაში რამდენიმე დღით ადრე ქვეყანაში ვრცელდება ფარული ჩანაწერები და ეს პოლიტიკური კომპრომატებად იქცევა ხოლმე. როგორ ფიქრობთ თქვენ, რას შეცვლის გნებავთ იგივე მირზა სუბელიანთან დაკავშირებით გავრცელებული ფარული ჩანაწერები, შემდგომ უკვე გავრცელდა ფარული ჩანაწერები, რომლებიც ეხებოდა ბადრი პატარკასიშვილის ლობის მომზადებას და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რას სulis წინა საარჩევნო პერიოდში მსგავსი ჩანაწერების გამოქვეყნება? ჩანაწერები, რაც შეეხება მირზა სუბელიანის ჩანაწერების მიმართ, უნდა დაიწყოს აუცილებელია გამოძიება და ისაჯოს ყველა ის პირი, რომელიც დანაშაულებრივი გზებით მოქმედებდნენ და ფაქტები იღებდნენ, თუნდაც ჩვენებებს ამას გულისხმობთ. კი ბატონო. და რაც შეეხება ტენდენციად იქ საწინას არჩევნო პერიოდში, ალბათ ემთხვევა ეს დროში და ნუ ფაქტიურად ხალხს მოქმედებს უკვე ეს. როგორ მოქმედებს ეს ხალხზე? უფრო ინდიფერენტულები ხდებიან არჩევნების მიმართ და დაუშვათ ამბობენ, რომ სჯობს აღარ წავიდი არჩევნებზე, მაინც არაფერი შეიცვლება, თუ პირიქით უფრო მეტად მოტივირებულები ხდებიან, რომ დაუშვათ მათი ხმა არის მნიშვნელოვანი და ანუ რა კუთხით მოქმედებს ეს ამორჩევლებზე, რას ფიქრობთ? მაგალითად, რომ შევხედოთ ჩვეულებრივ ამორჩევლის, რეგიტი ამორჩევლის თვალი და არა კონკრეტული პარტიის წარმომადგენლის თვალით, მირზა სუბელიანის მიერ გავრცელებულ მირზა სუბელიანის აუდიო ჩანაწერების შემდეგ აუცილებლად მივიღებდი გადაწყვეტილებას და შევსვლიდი იმ ხელისუფლებას, რომელიც წარმომადგენელიც იყო მირზა სუბელიანი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ქართული ოცნება როგორც ხელისუფლება უნდა შეიცვალოს? რა თქმა უნდა. და ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს გულისხმობთ? არა, არჩევნებზე აი აქ ვიდეოზე. ანუ მოსახლეობამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ მოსახლეობის თვალსაზრისით მე ვიყო გასაგებია მოქალაქე და არ მქონდეს გადაწყვეტილი კონკრეტული, ან თუნდაც უბრალოდ მომწონეს ქართული ოცნება და რაღაც იდეებს ვიზიარებდე მისას და მირზა სუბელიანის კადრების მერე ნამდვილად მივცემდი საწინააღმდეგო, არა ქართულ ოცნებას, მივცემდი ოპოზიციურ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ოცნებას ხმებს დააკარგვინებს? ეს ჩემი აზრია. დიახ, თქვენი აზრი გაინტერესებს ხალხიში, ხალხში, ხალხზე რა გეკი მე როგორც აი რეგიტი ამორჩევლით, მაგითი და არ მივცემდი ხმას კადრებით. დიახ, თქვენ განაცხადეთ, რომ ბორჯომში ის ვინც არის ქართული ოცნების მხარდამჭერი, მათ ნაწილს არ მოსწონს სალომე ზურაბიშვილი და მიუღებელია ზურაბიშვილის კანდიდატურა მათთვის. როგორ ფიქრობთ, რატომ? ხომ არ არის ამისი მიზეზი სალომე ზურაბიშვილის განცხადებები? გნებავთ იგივე ქვეყანაში ომის დაწყებაზე, გნებავთ იგივე კანაფთან დაკავშირებით, რაც მან განაცხადა. რა არის, როგორ ფიქრობთ, ამისი მიზეზი, რომ სალომე ზურაბიშვილი, როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი, არის მოსახლეობის ნაწილისთვის მიუღებელი და ამ შემთხვევაში ხაზს უსვამთ ქართული ოცნების მხარდამჭერებს? რა თქმა უნდა, ზუსტად სალომე ზურაბიშვილის განცხადებები არის ის, რაც ხალხს არ მოსწონს. რამოდენიმე განცხადება გააკეთა, თქვენს ჩამოთვალეთ ომთან დაკავშირებით, კანავთან დაკავშირებით, სხვადასხვა, თუნდაც ჯავახეთშიც იყო და მოისმინეთ მისი განცხადება. თურქობობიაში დაადანაშაულეს ექსპერტებმა და იურისტებმა სალომე ზურაბიშვილი, საჩურებით დაიწერა ამას. კი, მსგავსი განცხადებები განაპირობა ეს უკმაყოფილება სალომე ზურაბიშვილის მიმართ. ქართული ოცნება ახლა არის ძიმე სიტუაციაში. ქართულ ოცნებას რომ დაიყენებინა ნებისმიერი კანდიდატი, ეს ძალიან არ გაუჭირდებოდა. დარწმუნდება, ის თავის ამორჩეული ელექტორატი მივიდოდა და მოხაზავდა 51-ს. 58-ს ამ შემთხვევაში. ხო, არა, რომ დაეყნებოდა თავის. კი ბატონო. და კანდიდატი არის ისეთი სუსტი, გამოხატავს ქვეყნის საწინააღმდეგოდ, გამოხატა მისი ქვეყნის საწინააღმდეგო აზრები გამოთქვა და ასე შემდეგ.
დაძნელია უკვე, რა თქმა უნდა, ნუ სახელისუფლებო რესურსიც უნდა გამოიყენონ და მაქსიმალურად უნდა იმუშაონ ქართულმა უცდებამ, რომ ის შედეგი დადონ, რაც უნდათ. როგორ ფიქრობთ, ვერ გათვალა მმართველმა გუნდმა, თქვენი აზრი როგორია, რომ დავუშვათ სალომე ზურაბიშვილს და გავიჭირდებოდა დავუშვათ ხმების მიღება, ანუ ეს ვერ გათვალეს თუ დარწმუნებულები არიან იმაში, რომ დავუშვათ სწორი გადაწყვეტილება მიიღეს ახლაც, თქვენი აზრი როგორია? Магазин ნამდვილად ვერ გიპასუხებთ, ვერ გათვალა თუ რა იყო, ალბათ ისევ და ისევ ქართული ოცნება დარწმუნებულია თავის ძალებში, ვიხილეთ აგერ მუქარით მიცემული ჩვენებები და ისა რაზეც ვისაუბრეთ კადრები და ალბათ მუქარის და ხალხის დაშინების იმედით ქონდა. აქვთ იმედი რომ გაიყვანონ და გაამარჯვებინონ სალომე ზურაბიშვილს. Ახლა როგორ ფიქრობთ, რამდენად მოსალოდნელია მეორე ტური? თუ ფიქრობთ, რომ უკვე საქართველოს ახალი პრეზიდენტი პირველი ტურის შემდეგვე? არა, მეორე ტური გარდა ულა, მეორე ტური იქნება ყველა ვარიანტში. მეორე ტური არის გარდა ულა. და როგორ ფიქრობთ, ვინ შეხვდება ერთმანეთს მეორე ტურში? რომელი პრეზიდენტობის კანდიდატები? დავით ბაქრაძე იქნება. დიახ, მეორე ვინ იქნება, როგორ ფიქრობთ? გნებოთ თქვენი მუნიციპალიტეტიში არსებული განწყობებიდან გამომდინარე, იქნება ეს ვაშაძე, სალომე ზურაბიშვილი თუ რომელიმე სხვა? აი, მუნიციპალიტეტ ბორჯომიდან გამომდინარე, რო გითხრათ, ბაქრაძე ვაშაძე. უფრო ბაქრაძე და ვაშაძე. ზოგადად რეგიონის მასშტაბით რა შეგიძლიათ რომ ივარაუდოთ? რეგიონის მასშტაბით ნამდვილად არ ვიცი, ეს არჩევნების პერიოდი რაიონიდან არ გავსულორდა, ნაღლად ვერ გეტყვით. თუმცა ბორჯომში განწყობები ასე ნაწილდება. აი, ხალხიც, ტრანსპორტშიც, სუნს გავსი საუბრები ვაშაძე, ბაქრაძე. სალომეს მხოლოდ ირჩევს ის ხალხი, რომელიც დასაქმებულია საბიუჯეტო ორგანიზაციებში, მათი მეუღლეები და დები, ნათესავები და ასე შემდეგ. დიახ, და რაც შეეხება კენჭისყრის დღეს, ხოლარა და ზეგ უკვედილით გაიხსნება საარჩევნო უბნები, რა მოლოდინი გაქვთ, რამდენად მშვიდ ვითარებაში ჩაივლის არჩევნები, იქნება თუ არა ის ისეთივე მშვიდი, როგორიც დავუშვათ ახლა არის წინეს არჩევნო გარემო ბორჯომში? მე ვფიქრობ, რომ არჩევნების დღე და კონკრეტულად კენჭისყრის დღე და თვითონ საარჩევნო უბნებზე იქნება სიმშვიდე, არ იქნება დაძაბულობა. მთავარი, ყველაზე მეტი და გაყალბება და ძალალობა, რაც მოსალოდნელია, როგორც ხდება ხოლმე, შესაძლებელია წინა დღეს. წინა დღეს რას გულისხმობთ, ან როგორ? სოფლებში მაგალითად ვინმეს მიმართ რამე კომპრომატი, დაშინებით, მუქარით, ან ფულის დარიგებით და ასე შემდეგ. ყოფილა რაიმე მსგავსი ამ დრომდე ბატონობა ბორჯომის მუნიციპალიტეტში? ამ არჩევნებზე არ ყოფილა. ანუ გასული არჩევნების პრაქტიკიდან გამომდინარე საუბრობთ, რომ დავუშვათ არჩევნების წინა დღეს რაიმე მსგავსი შეიძლება მოხდეს? კი, გასულ არჩევნებზე იყო დიდი დაძაბულობა, მეორე ტურზე ტელეგრამები, მანქანების მოძრაობა, ხალხზე მიდგომები და ნუ იყო. ეგა არჩევნების წინა დღესა მოსალოდნელი ეს ყველაფერი, თორე არჩევნების დღე ჩაივლის ჩემი აზრით შვიდად. დიახ, რამდენად ხართ მობილიზებული იმისთვის, რომ მსგავს დარღვევებს თვალყური მიადევნოთ და დააფიქსიროთ, ან არ ვიცი, გადაიღოთ, ან რეაგირება მოახდინოთ, მოკლედ? კი, ვართ მაგისთვის მობილიზებული, მზად ვართ, რომ ყველანაირად წინ დაუდგეთ და აუდგეთ გაყალბებას და ხალხის ხმის დაცვას და ხალხის აზრის პატივისცემას და ეს ხალხის აზრი დავიცვათ და ბოლომდე მივიტანოთ საარჩევნო ყოფებამდე, რაც განწყობა აქვს ხალხს. როგორ ფიქრობთ, რამდენად უფრო მეტად გაბედულია ბოლო პერიოდში ხალხი იმისთვის, რომ მათ მსგავსი შეთავაზება გნებავთ? ეს იქნება ფული, თუ ეს იქნება რაიმე სხვა შეთავაზება ხმის სანაცვლოდ? ამაზე გამოვიდნენ ხმამაღლა თქვან, საჯაროდ განაცხადონ? ვერ გამსკავს, ახლა არ ქონია სიტუაციები მსკავსი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ხალხი მაინც ვერ გაბედავს მაგას.
იქ იმიტომ რომ როცა ამს კრაიმებს გავსი ამბავი ვრცელდება ბუნებრივია ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ გადავამოწმოთ ეს ფაქტი და თითქმის არასდროს არავინ არ საუბრობს ამაზე და რამდენად გაქვთ მოლოდინი იმით რომ თუ დაუშვათ წელს რაიმებს გავსი მოხდება ნუ ეს მხოლოდ თქვენი მოლოდინი და ვარაუდია ადამიანები იტყვიან ამას საჯაროდ ნახო თაველოდოთ ღმერთ მარკნას რო იყოს მსგავსი ფაქტები არა შესაძლებელია რომ თქვან აღერმა მაინც რთული არის რა ხალხში ეს დამოკიდებულება ხელისუფლება შიშია შვილები ყავთ ის ყავთ ის და მაინც ერიდებიან ხიად დააფიქსირო დიახა მე ახლა კონკრეტულად არ ვიძახი თუნდაც ახლა ბორჯომის რაიონზე თუნდაც გასული ჩვენი 2016 წლის არჩევნების შემდეგ ვანი ხონის არჩევნები ქონა და ვიხილეთი კაც რაც მოხდა. დიახ, ბორჯომში საკმაოდ მეორე ტური იყო და არჩევნებსაც შემდგომ საკმაოდ ძიმე პროცესები მოხდა და დიდხანს იყო ბორჯომი ეპიცენტრში, დიახ, ყურადღების ეპიცენტრში, არამხოლოდ მედიის, არამედ პოლიტიკოსების მხრიდანაც. დიდი მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, ასევე 7 კენჭისყრის დღე, 7 არჩევნები. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ ბორჯომში წინასაარჩევნო გარემოს ვაფასებდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბაქარ შირაძე, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ბორჯომიდან. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, გმადლობთ კიდევ ერთხელ რომ გვისმინეთ და გვიყურეთ ნახვამდის.